მოგესალმებით, ეს არის მთავარი მსოფლიოში მე ეგა კვესიტაძე ვარ. დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ამბით უნდა დავიწყოთ გუშინდელი გადაწყვეტილებით, ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებით, რომლის მიხედვითაც ომის დანაშაულად არ შეფასებულა საქართველოს არც ერთი ქმედება, განსხვავებით რუსეთისგან და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკისგან. ეს არის საქართველოს უდიდესი მიღწევა და ეს არის ქართული უცნობის პროპაგანდის გაცამტვარება, ასე ვიტყოდი მე. სანამ გავაგრძელებთ საუბარს, მოდით მოვისმინოთ ის ცნობილი გამონათქვამები, რომლითაც ბიძინა ივანიშვილი, მისი გუნდის წევრები და მათ შორის სალომე ზურაბიშვილი საქართველოს ხელისუფლებას და პრეზიდენტ სააკაშვილს მძინარე ცხინვალის დაბომბვას აბრალებდა. შუა გააკეთა აბსოლუტურად გაუაზრებელი არადეკვატური ქმედება, დაიწყო ცხინვალის დაბომბვა. ეს ფიქსირდება ყველგან. ჩემთვის პირადად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ომი. რუსეთმა დაიწყო თუ ომი საქართველომ დაიწყო? ქართველმა მხარემ დაიწყო საომარი მოქმედება. ჩვენ იმ დროს ჩავერთვეთ რუსეთის პროვოკაციაში და წავედით ამ საომარ ვითარებაში. საქართველომ დაიწყო ეს ნაწილი საომარ ვითარების. დაბომბეთ ჩვენი მოსახლეობა, რისი უფლება არცერთ პრეზიდენტს არ გააჩნია. იმ მომენტში პროვოკაციაზე აყოლება და შენ ტერიტორიაზე, შენ მოსახლეობაზე მასიური დაბომბვის დაწყება, ამას რა ქვია? ხო, ეს ყველაფერი რო დადასტურებულიყო და ძინარე მცხიდველი რო დაებომბა საქართველოს, ის აუცილებლად შეფასდებოდა ომის დანაშაულად. მაგრამ რადგან ეს ფაქტი ჰააგის სასამართლომ არ ასე თქვა, ასეთად არ შეაფასა და საერთოდ არც ერთი ქმედება არ შეაფასა ომის დანაშაულად და საქართველო მთლიანად გამართლდა ამ საქმეში, მაშინ როგორც პრეზიდენტ ზურაბიშვილს, ისე ქართული ოცნების სხვა წევრებს ბოდიში აქვთ მოსახდელი, თუმცა ისინი რასაკურველი ამ ბოდიშს არ მოიხდიან, იმიტომ რომ ეს იყო შიდა პროპაგანდის ნაწილი, რასაც დღეს განსაკუთრებით ვხედავთ ამ პროპაგანდის შედეგებს, რადგან მთელი ქართული ოცნება, რასაც ახლა დგას და რითაც ინარჩუნებს ხელისუფლებას, ეს არის უკვე ახალი მესიჯი, აბა ომი გინდათ, ომის პარტია და ასე შემდეგ, რომელიც ნაკვებია სწორედ ამგვარი განცხადებებით მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა. თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილება და რა მოხდა, რა საჩივარი იყო შეტანილი, რა გადაწყვეტილებები მიიღეს, ვინ გაამართლეს, ვინ დაადანაშაულეს, ამაზე ყველაფერზე დეტალურად ისაუბრებს გიორგი ბურჯანაძე გადაცემის მეორე ნაწილში, სახალხო დამცველის მოადგილე და უკვე სახალხო დამცველობის კანდიდატი, დამცველის კანდიდატი და გადაცემას ჩვენ დავიწყებთ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებით. ძალიან უკვე თითქმის ერთი წელი არის, 11 თვე ხდება, ხო, სრულდება, რაც უკრაინაში დაიწყო რუსეთმა საომარი მოქმედებები და სწორედ ამ 11 თვის თავზე ახალი მუქარა წამოვიდა რუსეთისგან, რომ ის ისევ დაიწყებს ოღონ ბელარუსის გავლით უკრაინაზე იერიშის მიტანას და უკვე შესაძლოა ბელარუსიც ჩაერთოს ამ საომარ მოქმედებებში და სწორედ ეს იქნება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის მთავარი თემა. რამდენად შესაძლებელია, რომ პუტინმა მოახერხოს გადაჯგუფება და ხელახალი იერიშის მიტანა კიევის ოლქზე უკვე ბელარუსის გავლით და რამდენად შესაძლებელია, რომ ამ ოპერაციაში ჩაერთონ თვითონ ჩაერთოს ბელარუსი და ასევე ჩვენ ვისაუბრებთ იმ კორუფციულ სკანდალზე, რომელიც მოხდა ევროპარლამენტში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა ორი თვალსაზრისით, ჯერ იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებამ დაიწყო ამ თემის რასაკვირველია პროპაგანდისთვის გამოყენება, მით უმეტეს რომ ეს სკანდალი დაემთხვა ევროსაბჭოს, ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციას საქართველოზე და ძალიან კაცრ განცხადებებს და სწორედ ამის პარალელურად, როდესაც ისინი ამბობენ რომ ამ რეზოლუციას ჩალისფასი არ აქვს, მიდის პროპაგანდა რომ ევროპარლამენტი არის კორუმპირებული, თუმცა ის პასუხი რაც ამ კორუფციულ გარიგებებს გასცა
Bruselman, am duat axanișnavia, dar ce am viseobrept, imazetur, am denat seriozul at tait obrzola, evrok avșirși, im corupțiului care bebișe se hep, romelic, teleam trebizgan malubeși, arsebobuda, grzeldeboda, da tu brzol, da dresi, am duat și brzola tait, am uala pristina amdeg, da esaris teleam nișnalovani, am temaze ceaba de vdareni cu coleba. Magramanam de Ucraina, azar coase, zurabatie, șus mi vesel, mă bizelin, ditimat, lobarom, hart, ciuen. Hodavic, otim განცხადებებით, რომელიც კეთდება მათ შორის უკრაინის თავდაცვის სამინისტროში, რომ რუსეთი ემზადება თავდასხმისთვის, ხელახალი თავდასხმისთვის უკრაინაზე. Რა ვიცით ამის შესახებ, ბატონ ზურა? Მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. Პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ის, რომ ეს რუსეთის გეგმები უკრაინის დაპყრობის თაობაზე არ სადარწასულა, მაგრამ ერთი არის გეგმა და მეორე არის მისი შესრულების mecanismebi da საშუალებები, რომელიც რუსეთს აშკარაა რომ არ გააჩნია, მაგრამ ყველა ამბობს უკვე მათ შორის რუსეთში წაურობს ღიად იმის შესახებ, რომ აპირებენ ახალი წლების შემდეგ მობილიზაციის ახალი ტალღის გამოცხადებას, ხალხის ახალი მასის შეკრებას, სწორედ იმ მიზნით, რომ დაახლოებით 200,000 კაცი კიდე დამატებით შეკრიბონ და გაუშვან ფრონტის ხაზზე, თუმცა იმ მიზნებისთვის, რასაც მათ ჰქონდათ, თქვათ, მთელი უკრაინის ოკუპაცია, ამისთვის მას სჭირდება 1,000,000 კაცი, რაც 1,000,000 კაცი მობილიზება, აღჭურვა, გაწვრთნა და ასე შემდეგ, რის საშუალებაც და რის თავიც რუსეთს დღეს არ აქვს და ამას ვხედავთ მაქსიმუმას შეუძლია, რომ 150-200 კაცის მობილიზება მოახდინოს და რაც დრო გადის, ხარისხი ეცემა მობილიზებულების და ამავე დროს აღჭურვილობაც უფრო და უფრო ძველი. Ახლა ორშაბათ ჩადის პუტინი მინსკში და ერთ-ერთი განხილვისაგან სწორედ ეს იქნება, მეორე ტალღა ალბათ. Და აქ არის საინტერესო, თუ აქამდე ჩადიოდა ხოლმე ლუკაშენკო მოსკოვში, ახლა პუტინი ჩადის. მთელი ამ ხნის განმავლობაში, ესე იგი ომის დაწყების დღიდან იყო საუბარი ბელარუსის შესაძლო ჩართულობაზე. Da, ratom, მთავარი კითხვა არის ratom, იმიტომ რომ ორი კვირის წინ გახსოვთ, ყველას უეცარ ვითარებაში, გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა ბელარუსის საგარეო საქმეთა მინისტრი, გაჩნდა ეჭვი, რომ ეს რუსეთის მიერ გაკეთდა და ახლა ლუკაშენკოს ცოცხალი თავით აღარ უნდა მოსკოვში ჩასვლა და პირიქით იქით ჩადის პუტინი მინსკში. აქ იქნება სხვადასხვა საკითხები განხილული, მათ შორის არა მხოლოდ ის, რომ ვთქვათ, ხელახლა შეუტიონ კიევს ბელარუსის ტერიტორიიდან, არამედ ისიც, რომ ბელარუსს ჯერ კიდევ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ დიდი სამხედრო ნაწილები, ისა ტექნიკა გადასცა რუსეთს, მაინც ჯერ კიდევ აქვს გარკვეული ტექნიკა დარჩენილი და ამ ტექნიკის, ასე ვთქვათ, გამორთმევაც უნდა პუტინს. მაგრამ მაშინ ბელარუსი რჩება თვითონ შეიარაღების გარეშე, როდესაც ლუკაშენკო ახლა უკვე საკუთარი თავის დაცვისთვის ჭირდება ეს იარაღი. Ანუ აქაც დილემა და აქაც შეუთანხმებლობა არის უკვე ბელარუსსა და რუსეთს შორის. ჩვენ არ ვიცით, რითი დამთავრდება ლუკაშენკოს მოშორებით და ბელარუსის გადაყლაპა, ესე ადვილი ერთ ხელით მოსმით არ იქნება, მაგრამ ცხადია, რომ ლუკაშენკო ცდილობს მაქსიმალურად გაეგრძელოს. ხო, კონსტიტუციაში მთელი ამ ხნის განმავლობაში თავიდან აიცილა ომში ჩართულობა. კი, ანუ ახლა ცდილობენ რუსები, რომ გასვარონ ისიც და დასვან, ანუ კუთხეში მიამწყდიონ ისევე, როგორც რუსეთია მიმწყდეული. კი, ბელარუსმა ჩაიდინა დანაშაული, როგორც ვთქვათ, ლუკაშენკომ ჩაიდინა დანაშაული, მაგრამ ხარისხი ამ დანაშაულის სხვა არის და ახლა რუსეთი ცდილობს, რომ სისხლში გასვაროს პირდაპირ მნიშვნელობით, მათ შორის მის შეიარაღებული ძალები გამოაყენებინოს უკრაინის წინააღმდეგ, მაგრამ ამ შეიარაღებულ ძალებში არ არის საბრძოლო განწყობა უკრაინის საწინააღმდეგო პირიქით, არის შიში იმისა, რომ შეიარაღებული ძალების ნაწილი გადავიდეს ან უკრაინის მხარეს, ან უბრალოდ ჩაბარდნენ, ან პირიქით შეიარაღებული მიატრიალონ. ამიტომ ეს ადვილი საკითხი არ არის და ამიტომ ჩადის პუტინი, იმიტომ რომ ეს არის ერთი და იგივე დროს შანტაჟის საკითხიც, იმიტომ რომ გასაგებია, რომ გარკვეული მასალები აქვს ლუკაშენკოსე და ამ შანტაჟება იქნება, პაპკებით ჩავა. ამავე დროს იარაღის უნდა გამოართვას თავისი გადასახეიდან, თუ ვერ დაითანხმა ამ შეიარაღებულ შემდგომ იმაში ესკალაციის ჩართვისგან და ასე შემდეგ. და ამავე დროს თანხები, რომელიც ვთქვათ, იგივე ლუკაშენკო არავის საიდუმლოს არ წარმოადგენს, რომ მილიარდობით დოლარს იღებს რუსეთისგან და ეს აძლევს მას საშუალებას, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით ფეხზე იდგას. ხო, მაგრამ შემცირდება ეს მილიარდობით დოლარი. აკ, რა ვიცით ამ ეტაპზე ბელარუსის შესაძლო ჩართულობაზე? ხო, ანუ ამას
საუბარი ჯერ კიდე მობილიზაციის პირველი ტალღის გამოცხადების შემდეგ რუსეთში, მას შემდეგ დაიწყო ბელარუსში თქვათ გადაიყვანეს მობილიზებულების ნაწილი. მათ შორის რაღაც ეტაპობრივად და მოულოდნელად ხდებოდა ხოლმე რაღაც მოულოდნელი მზადების კურსების გამოცხადება, გადასროლა ამ ნაწილების და ამაზე საუბარი დიდი ხანი ეგრძელდება, რომ თუ კითხვათ რუსეთ განიხილავს ხელმეორედ კიევში შეტევას, რაზეც საუბრობს მათ შორის გენერალი ზალუჟნი, ეკონომისტის მისცემულ ინტერვიუში სამბობს, რომ მას ეჭვი არ ეპარება, რომ რუსები კიდევ ერთხელ შეეცდებიან კიევზე შეტევას. მისი თქმით არ არის გამორიცხული არც ბელარუსიდან ეს იერიში მათ შორის, მაგრამ არც აუცილებელი არის, რომ ბელარუსიდან იყოს ის, ასევე საუბრობს სხვა მიმართულებებზე მათ შორის სამხრეთიდანაც. რაც შეეხება ბელარუსში მიმდინარე სამხედრო აქტივობებს, მართლა ბევრი მოვლენა გამვითარდა ბოლო პერიოდში, ხო, თქვათ, მათ შორის შეიცვალა საჰაერო ძალების მეთაური ბელარუსის, წარადგინეს ახალი მეთაური, გამოცხადდა მზაობა ბელარუსის ამ საარმიო ნაწილებმა, გაიარეს სხვადასხვა წვრთნები, თუმცა ჯერჯერობით არსებული მონაცემებით ის რუსული ნაწილები, რომლებიც იმყოფებიან ბელარუსში, ისინი კვლავ არ არიან, თქვათ, საზღვრისპირა ტერიტორიაზე, არ არიან საზღვართან ახლოს, რაც ალბათ მიანიშნებს იმაზე, რომ მზადების ეს ეტაპი ჯერ არის დასრულებული, ჯერჯერობით რუსების ნაწილები რჩებიან აი შემკრებ პუნქტებში, შემკრებ ბანაკებში, საიდან წყდება გადანაწილება და ჯერჯერობით მაინც იმის მოლოდინი, ვთქვათ, ეს საფრთხე გარდაუვალია, ვთქვათ, რაღაცა აუცილებლად იქნება, ამაზე საუბარი რთული არის. ასევე შეიძლება ეს იყოს რაღაცნაირად ესეთი გამოტყუება უკრაინული არმიის აღმოსავლეთის ფრონტიდან. ხო, შეიძლება იყოს კი არა თალსახად ასია ამ ფსიქოლოგიური ზემოქმედება, რომ ამ არავინ არ იცის დაიწყება თუ არა და რომ დაიწყოს მე რა ვშვებით და ძალიან ასე ვთქვათ ეს ფსიქოლოგიური თამაშიც არის, ხო? მათ შორის ხო ვთქვათ ომის დაწყებამდეც, როდესაც განსხვავებული ინფორმაცია იყო, ხო, ერთი თვალსაზრისი სტრატეგიულად დასავლელი მოკავშირეები უკრაინას ეუბნებოდნენ და ღიად ამბობდნენ, რომ თავარი იერიშის ხაზი იქნებოდა მიმართული კიევზე, თუმცა თავად უკრაინური სპეცსამსახურები და მათ ხელთ არსებული ტაქტიკური სურათის ანალიზი მიუთითებდა იმაზე, რომ კიევზე იერიში იყო თვალისამხვევი მანევრი და მათი მთავარი იერიში მიმართული იქნებოდა დონბასზე. მაშინ რუსეთის ამ თქვათ რაღაცა საინფორმაციო დივერსიამ წარმატებით იმუშავა და რეალურად კიევის ირგვლივ დარჩა ორი ბრიგადა, მათ შორის ორი ქვეით ბრიგადა და ერთი საარტილერიო ბრიგადა და მიუხედავად ამისა იმ 8-წლიანი მომზადების ხარჯზე, რასაც უკრაინის არმია 2014 წლიდან მოყოლებული ეწეოდა, უკრაინის არმიამ გაძლო იმის ხარჯზე, რომ მათ იცოდათ რა ვიცოდნენ, რა უნდა გაეკეთებინათ, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ და რა თქმა უნდა იმის ხარჯზე, რომ ვერ მოხდა მთავრობის დეკაპიტაცია და ქვეყნის პოლიტიკური და სამხედრო ხელმძღვანელობა დარჩა ადგილზე და ასრულებდა თავის მისიას. რა შეეხება ხელმეორე შეტევას კიევზე, ხო, ანუ აქ მნიშვნელოვანია, რომ უკვე ეს ტერიტორია არ არის, ვთქვათ, ისეთი დაუცველი, როგორც იყო 2022 წლის 24 თებერვლისთვის, როდესაც რუსებმა 30-40000 კაცი შეძლეს ასეულობით კილომეტრის თუ არა ძალიან დიდი ტერიტორიის დაფარვა ამ მომზადებლობის ხარჯზე, იმის ხარჯზე, რომ იქ აი ჩერნიჰივის ხაზზე მაგალითად და გომელი და მომდინარე ხაზზე არ იყო გამაგრებული უკრაინის არმიის კონკრეტული ნაწილები. ეხლა რაც შეეხება, ხო, ანუ არსებულ ვითარებას, აქ უკვე მიმდინარეობს საფორტიფიკაციო სამუშაოები, ვთქვათ, აი ამ 29 მარტის შემდეგ, როდესაც კიევის რეგიონიდან გავიდა, იძულებული გახდა რომ უკან დაეხია რუსეთის არმია, ამის შემდეგ აქ გრძელდება და მიმდინარეობს გამაგრებითი სამუშაოები, არსებობს რა თქმა უნდა შესაბამისი გეგმა და გარდა ამისა, ვთქვათ, ეს ტერიტორია არის ტერიტორია, რომლიდან ზოგადად მათ შორის, ვთქვათ, რატომაც გაუჭირდათ რუსებს, ხო, ამ ხაზით წინსვლა და მიზნის მიღწევა იყო ის, რომ რეალურად ეს საკმაოდ არახელსაყრელი გარემო არის ესეთი ტიპის სტრაფი იერიშის. თუ შეიძლება გამომდინარე, ეს არის ძირითა ტყით დაფარული, ფოთლოვანი ტყით დაფარული ტერიტორია, ეხლა სამთრისპირეობაში გასაგებია, რომ ეს უპირატესობა თქვა დაკარგულია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს არის ჭაობიანი ადგილი, ასევე აქ არის ძალიან ბევრი პატარა მდინარე, თვალშთები 150-ზე მეტი მდინარე არის და ამ ყველაფრის გადაკვეთა მით უმეტეს უკვე თქვა, როდესაც გამოსტილება არსებობს მათ მოქმედებებთან დაკავშირებით, მათ თქვა გეგმებთან დაკავშირებითაც შესაძლოა წინასწარ მომემზადონ უკრაინელები, რა თქმა უნდა, წარმატების დიდი შანსი არ აქვს და სამ
სამხედრო ექსპერტების დიდი ნაწილი ზოგადად ეჭქვეს აკანებს იმას, რამდენად შესაძლებელია, რომ რუსებმა აღადგინონ საბრძოლო პოტენციალი ახალი დიდი შემტევიერი. ხო, ჯერჯერობით ფსიქოლოგიური ზემოქმედების გარდა ამისა, ეს არის მთავარი სასწაულობთ, რომ ხო, ანუ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, ეს შესაძლოა არ იყოს დამარცხებისთვის განწერული უკრაინის მხრიდან, უკრაინელებს მოუწევთ რესურსების გამოყოფა, უკრაინელებს მოუწევთ შეიარაღების გამოყოფა, აღჭურვილობის გამოყოფა, იმრთულ პირობებში, რართულ პირობებში ეხლა იმყოფებიან და შესაბამისად ეს დააკავებს მაძარებს. ეს იგივე არ ვთქვათ მობილიზაციის შემთხვევაში, რომელიც აქაც და ზოგადად დასავლეთშიც ისე გატარდა, რომ თითქოს ამას არანაირი ეფექტი არ ექნებოდა და ეს არ იმუშავებდა, ჩავარდილი იყო მითუმეტეს იმ ვიდეოების ფონზე, რაც ვცხადებოდა მათი ცუდი აღჭურვილობის შესახებ, მაგრამ მიუხედავად ამისა და უკრაინელები არ იყვნენ ესე განწყობილები, ეს უნდა ითქვას, უკრაინელების ზუსტად რომ სერიოზულად ეკიდებოდნენ ამ ყველაფერს და ეხლაც ისინი მიუთითებენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ მობილიზებული ჯარისკაცების რაღაც სამხედრო მზადების, მომზადების დონე და საბრძოლო პოტენციალი არ არის მაღალი და არც მათი შეიარაღება არის კარგი ხარისხის, მიუხედავად ამისა მათ გაზარდეს სიმჭიდროვე ფრონტის ხაზებზე და მათ ვთქვათ უფრო ისინი გაცლებით უფრო უკეთ არიან დღეს მომზადებულები თავდაცვისთვის და მიუხედავად ყველაფრისა, ვთქვათ ეს ზოგადად ტრაექტორია შესაძლოა ვერ შესვლის, ეს აძლევს დროს. შორის ჩვენს კი რა საკვირველია, ეს ხალხი ხა ამდენი ადამიანი მობილიზებულები თუნდაც რომლებიც არიან გამოყენებული ამ ხორც საკეპი მანქანის როგორც ადამიანი მყოლებული ხორცად უფრო სწორად არიან გამოყენებული, ხა თავისთავად რა საკვირველია პრობლემას ქმნის და როგორც ამ Game of Thrones-ში რაღაცა მოსიარულე კუტრების არმიასავით არიან ის დამახასიათებელი არის ხო ხო მოდით ნახოთ აი კულებამ როგორ უპასუხა ამ ამპულს ამ კითხვაზე ძალიან საინტერესო იყო და აქ ჩანს სტრატეგია თუ რა სტრატეგიით უპირისპირდებიან უკრაინელები ამ გამოწვევას. Well, that's why we have to be ready for our counteroffensives. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ჩვენი კონტრშეტევებისთვის და ყველაფრისთვის, რომ რუსეთის პოტენციური შეტევები შევაჩეროთ. სწორედ ამიტომ არის საჯირო და აუცილებელი ჩვენთვის ჰაუბიცების გამოგზავნა, ასევე მათთვის საჯირო ყველა სახის აღჭურვილობის. ეს ომია და რა თქმა უნდა ორივე მხარეს აქვს თავისი გეგმები. განსხვავება ჩვენსა და რუსეთს შორის ის არის, რომ ჩვენ თავს ვიცავთ და ჩვენი ბრძოლა სამართლიანია. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს უფლება, რომ მივიღოთ ნებისმიერი სახის იარაღი, რათა დავამარცხოთ რუსეთი. სწორედ ეს მოხდება საბოლოო ჯამში. ხო, ანუ ჩვენ თავიდანაც საუბრობდით ხო იმაზე ამ გადაცემებში, რომ ეს შეტევა და ის, რომ რუსეთი არ უნდა ამოასუნთქო ეს ტაქტიკა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა რაც კულება უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის საუბრობდა, რომ სხვა შემთხვევაში რუსეთს თუ მიეცა ამოსუნთქვის საშუალება, ის რასაკვირველია თვითონ გადმოვა შეტევაზე. ეხლა ჯერჯერობით ამ 11 თვის 10 თვის თავზე ამ ომიდან ჩვენ გვაქვს სიტუაცია, რომ ომში, რომელიც რუსების გათვლით სამ დღეში თუ არა სამ კვირაში მაინც უნდა დამთავრებულიყო, ხოლოდ უკრაინა არის გადაცული უკვე შეტევაზე და რუსები არიან თავდაცვით პოზიციაში და ეს შეტევა არის ძალიან მნიშვნელოვანი ზუსტად გამოფიტვისთვის, მათ შორის რუსეთის არმიის გამოფიტვისთვის. თუმცა ზოგადად, როცა გამოფიტვაზე საუბრობთ, ეს ბრძოლა იქნება გამოფიტვის ბრძოლა. ცხადია, რომ პუტინმა ვერ მიაღწია თავის მიზანს, მაგრამ ის არ აღიარებს დამარცხებას, რადგან დამარცხების აღიარება მის დეკაპიტაციას ნიშნავს უკვე, ანუ თავის მოჭრას არაპირდაპირ მნიშვნელობით. და ხო, არ ვიცი, ხო შეიძლება გილიოტინაც კი დააბრუნონ, გამწარა პრიგოჟინმა გილიოტინაც კი დააბრუნოს რუსეთში. და ამიტომ რასაც ახლა ის მაქსიმალურად შეეცდება, ანუ გახანგრძლივება არის მისი ძალაუფლებაში ყოფნისთვის აუცილებელია, გახანგრძლივება ომის მაქსიმალურად გაჭიმვა ომის და ერთადერთი იმედი ახლა რაც დარჩა პუტინს, ეს არის, რომ იქნებ გამოიფიტოს რუსეთი
და იქნებ გამოიფიტოს დასავლეთი მასთან უკრაინა და დასავლეთი მასთან ერთად. Თუმცა და რასაკვირველია ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ ყოველდღიური დაბომბები, მას შორის გუშინი იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაბომბვა უკრაინის დიდი ქალაქების, კიევის და კიევის ოლქის, ძალიან მძიმე პირობებში უწევს კიევის მოსახლეობას ცხოვრება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სწრაფად ხდება აღდგენა ამ ელექტრომომარაგების. აი ეს სიტუაცია გვაქვს ეხლა 10 თვის თავზე. როგორ შეიძლება განვითარდეს რამდენიმე თვეში სიტუაცია? ხა ძალიან ძნელი კითხვაა, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში ჩანს ვარაუდები გამოვთქვა. საბრძოლო მოქმედებები გაგრძელდება, არ გაჩერდება, მინიმუმ ცხადია რომ შეტევაზე შემდებითი რუსები შეეცდებიან მობილიზებას, დავინახოთ კიდევ ერთხელ ამ მობილიზებულ მასას, ისევ საზარბაზნე ხორცად შეყრილს, რომლებსაც ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურ გამოცხადებებში, მსხვერპლის რაოდენობა გაზრდილი არის სწორედ იმის ხარჯზე, რომ ესენი არ არიან მომზადებულები, სადღაც ყოველდღიურად 600-700 კაცს კარგავენ, რაც ბატალიონის ტოლი არის, ეს მხოლოდ დახოცილები და ნუ ამას დაჭრილებსაც მიუმატებთ და დეზერტირებსაც და ტყვედ ჩავარდილებსაც საკმაოდ სერიოზულ ციფრებზე ავდივართ, რაც ისევ და ისევ რუსეთის გამოფიტვისკენ არის. ახლა ეკონომიკა მოგეხსენებათ შედარებით ნელა რეაგირებს ხოლმე ყოველ შემთხვევაში დაწესებულ სანქციებზე, მათ შორის მუშახელი გამოაკლდა რუსეთ სერიოზული ერთი გაქცეული ქვეყნიდან გაქცეული საკუთარი მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით და მეორე მობილიზებულების რაოდენობით. ანუ ბევრ შემთხვევაში ეკონომიკაც აღარ მისცემს ბევრი რაღაც გაკეთების საშუალებას, იგივე ვთქვათ ნავთობი გაზის საკმაოდ შეეზღუდა მას რეალიზაციის საშუალებები. ამიტომ ეკონომიკაც წამოეწევა მას. კარგი, ყოველ შემთხვევაში არაფერი ახლა აილოდება. პუტინის რეალური მოლოდინი არის, რომ იქნებ სადღაც რაღაც სასწაული მოხდეს და ამ გახანგრძლივებულ დროში გადაარჩინონ ის სიტუაცია, ისეთ სიტუაცია შეიქმნა სამყაროში, რომელიც გადაარჩენს მას, მის რეჟიმს. მაგრამ ფაქტობრივად მას სხვა გამოსავალი არ აქვს ეხა გარდა ამ ომის მაქსიმალური გაწელვისა. კი, და ეს არის ამ ომის გაწელვას საკუთარ მოსახლეობას და უკრაინის მოსახლეობას ცდილობს რომ მაქსიმალურად გაანადგუროს და ჯერჯერობით ეს გარკვეულ დონეზე გამოსდის. თუმცა მეორე არის ის, რომ უკრაინა იღებს და კიდევ უფრო მეტ შეიარაღებას მიიღებს დასავლეთიდან. ახლა უკვე საუბარია იმაზე, რომ აი ეს მოთხოვნილი ეკონომისტი ინტერვიუში მოთხოვნილი, რაც დააყენა უკრაინულმა მხარემ, გადასცენ უკრაინის მხარეს, რაც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს იმას, რომ კიდევ უფრო მალე მიაღწიონ შედეგებს. აი ეს პირველ რიგში იგულისხმება ის, რომ პირველ ეტაპზე გავიდნენ 24 თებერვლის პოზიციებზე, ანუ გაათავისუფლოს უკრაინამ, ნუ ძირითადად ახლა სამხრეთის მიმართულება ჩანს პერსპექტიულად, იმიტომ რომ მელიტოპოლთან ჩაჭრის შემთხვევაში ფრონტის ხაზი გაერღვევა რუსეთს და მას მოუწევს და მათ შორის ყირიმის დატოვებაც, იმიტომ რომ ყირიმში მი უკვე მოექცევა დაახლოებით ისეთ მდგომარეობაში, როგორც იყო ხერსონი თავის დროზე, იმიტომ რომ ის ხიდი უკვე მიწვდებიან იმ ხიდს მელიტოპოლიდან და იმ ხიდს ისეთივე მდგომარეობაში ჩააგდებენ, ხედოლო მაქსიმოს ქერჩის ხიდი. როგორც იყო ხერსონთან დამაკავშირებელი ხიდი, რომელიც ფაქტიურად აღარ გამოიყენებოდა და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, უკრაინა ამას მიაღწევს. უბრალოდ დროის საკითხი არის, იმის, რომ კიდე რამდენი მსხვერპლი უნდა იყოს გაღებული ორივე მხრიდან ამ ბიზნესის მისაღწევად, მაგრამ სტრატეგიულად, რა თქმა უნდა, უკრაინა გამარჯვებული არის. კი, ბატონო, უბრალოდ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ამ შემთხვევაში პუტინის მთავარი ხა სტრატეგია და ტაქტიკა, იმიტომ რომ სხვა მას არჩევანი არ დარჩა, არ არსებობს მაგიდაზე. მის მაგიდაზე სხვა არჩევანი გარდა იმისა, რომ მაქსიმალურად გამოიყვანოს წყობრიდან ენერგო ინფრასტრუქტურა, განსაკუთრებით ზამთარში არის ეს მნიშვნელოვანი, და ასე გამოფიტოს მოსახლეობა და ფიქრობს, რომ ამ გზით ის რაღაცნაირად დაიყოლიებს მისთვის სასარგებლო პირობებზე წამოვიდეს უკრაინა და მოლაპარაკებებზე თუ ვილაპარაკებთ, და ამით გაიხანგრძლივოს თავისი ყოფა. იმიტომ რომ სტრატეგიულად ეს არის წაგებული, ეხლა
ხო თავარი როდის დამთავრდება ომი, მაგრამ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ის რაზედაც ისაუბრა კულებამ, რომ მათ ჭირდებათ მაქსიმალურად გადავიდნენ იყვნენ ამ მათთვის ახლა თავდაცვა ეს წაგება უკრაინისთვის თავდაცვაში დარჩენ და ამიტომ არიან ისინი თავდასხმაზე გადასულები და თავდასხმისთვის მათ ჭირდებათ მაქსიმალურად ბევრი და ყველაზე ესეთი გამოცდილი საბრძოლო იარაღი, ხო? რამდენად ეს მუქარა, რომ შესაძლოა ბელარუსის გავლით ისევ მეორე იერიში მიიტანონ უკრაინაზე, კიევზე, ეს რამდენად იქნება იმპულსის მიცები დასავლეთისთვის, რომ უფრო მოკლე დროში, უფრო მეტი და უფრო მნიშვნელოვანი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იარაღი მიაწოდონ. ხო, ანუ რეალურად ჩვენ ნახეთ ამ კვირაში რაღაცა მათ შორის ეკონომისტის ჰქონდა ციკლი, სადაც ესაუბრა როგორც ვალერი ზალუშნის, ასევე ალექსანდრ სირსკის, რომელიც არის რეალურად მეორე იერარქიულად მეორე ადამიანი უკრაინის არმიაში სახმელეთო ჯარების მეთაურია, ასევე თქვათ პრეზიდენტ ზელენსკის და ზელენსკის ოფისის ხელმძღვანელს ანდრეი იერმაკს. Da, გარდა ამისა, გარდიანთან ჰქონდა ინტერვიუ ალექსი რეზნიკოვს, თავდაცვისთვის და ყველა მათგანი საუბრობდა აი ამ გაზრდილ საფრთხეზე რუსეთისგან მომდევნო თუ რაღაც შესაძლო იერიში შესახებ და ეს ჩანს ეს შესაძლოა გამოიყურება უფრო ალარმისტულად, თუმცა გამართლებული არის იმ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად მართლაც აქ დგას შეიარაღების უკმარისობის და თქვათ აი საჭირო არის ამ მასშტაბის და მიუხედავად იმისა, რომ თქვათ მასშტაბი უკვე გადაცემულ შეიარაღების არის წარმოუდგენელი სისწრაფესთან დინამიკასთან ერთად, ხო, ანუ საუბრობთ 20 მილიარდზე მეტი შეიარაღებაზე, აქედან რა თქმა უნდა ლომისტრული ამერიკის შეერთებულ შტატებს მიუძღვის, მაგრამ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ გარკვეული ტიპის შეიარაღება, გარკვეული ტიპის ჭურვები, მაგალითად 152 მმ-იანი ჭურვები და ასე შემდეგ, ეს დასავლეთის ქვეყნებშიც კი პრობლემა არის, ანუ რეალურად უკრაინა თვეში ხარჯავს დაახლოებით იმდენიმე ჭურს, რამდენსაც ამერიკა აწარმოებს წლის განმავლობაში. აქედან გამომდინარე, სწორედ ჩვენ ნახეთ, თქვათ, იგი ბლინკენის განცხადება, სხვების განცხადებები, რომ ისინი აპირებენ ინვესტირებას, თქვათ, აი ამ საბჭოთა წარმოების ჭურვების წარმოებაში, ხო, ესე ვთქვათ, და ეს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, პრობლემას. ვალერი ზალუშნი განაცხადა, რომ მას თქვათ 24 თებერვლამდე საზღვრებზე გასასვლელად მას მინიმუმ დაჭირდება 300 ტანკი, თქვათ რაღაც 500 ჯავშან ტრანსპორტიორი, ასევე საჰაერო თავდაცვის სისტემები. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამე ჭირდება უკრაინას, მაგრამ რეალურად ჩვენ ხედავთ სიტუაციას, როდესაც აი ახლა ამ მომენტისთვის ეს არის რაღაც გარდამავალი ფაზა, როგორც თქვათ, იყო აგვისტო, ხო, როდესაც ჩვენ გვახსოვს, რომ იყო თქვათ კიევზე შეტევა პირველი ფაზა ამ ომის, როდესაც კიევთან რუსები დამარცხდნენ, შემდეგ უკვე გამოვიდნენ, შემდეგ იყო დონბასზე გადატანილი იერიში და დონბასში მათ ჰქონდათ გარკვეული წარმატება, აიღეს ლუჰანსკის ოლქის 100% და ეს ხათიფოს გაიყინა სიტუაცია. ეს ხათიფოს გაიყინა, შემდეგ უკვე აი ივნისის ბოლოს ამერიკელები აწვდიან ჰაიმარს უკრაინელებს და მართლაც ჰაიმარსი უკვე ცვლის აი ამ ასტაბილურ ბალანს და ჰაიმარს ბაირაქტარების შემდეგ ახტენის ჰაიმარს. ეხლა რა არის? ხო და ეხლა საუბარია ზუსტად იმაზე, რომ თქვათ უკრაინას ჭირდება ახალი უფრო შორს და შეიძლება იყოს ატაკამსის ტიპის რაკეტები, რომელიც მოქმედების რადიუსი არის 300 კილომეტრამდე, შეიძლება იყოს ჭკვიანი ბომბები, რომლებზეც მიდის საუბარი. გასათვალია ეს უნდა იყოს რაღაცნაირად თქვათ სანტისახეურო თავდაცვის სისტემები, რაზეც როგორც ჩანს წინასწარში თანხმობა მიღწეული არის, ანუ არსებობს ეს თანხმობა პატრიოტებთან დაკავშირებით, თუმცა აქ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ეს არის ძალიან რთული სისტემა და ამას დაჭირდება რამდენიმე თვე, 4-6 თვე მაინც მინიმუმ. ეს არის გასამართია, ხო, და თან დაჭირდება ამას ყველაფერს და ტექნიკურად საკმაოდ რთული პროცესი არის ეს ყველაფერი. მიუხედავად ამისა, უკვე არსებული ანტისახეურო თავდაცვის სისტემები, იგივე ვალერი ზალუშნის ციტირება, რომ მოახდინოთ, მათი ეფექტურობა არის სადღაც 80%-მდე, 76%, ანუ რაც ნიშნავს, რომ ყოველი გამშობული 100 რაკეტიდან ისინი ჰაერში აუნებელ ყოფენ 80-მდე რაკეტას და მიუხედავად ამისა, როდესაც ჩვენ სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე ვლაპარაკობთ, თუ ერთი რაკეტა 24-დან, ვთქვათ, ეს 24 რაკეტა ხვდება სამიზნეს, ეს ნიშნავს, რომ ის ინფრასტრუქტურა შემდეგ გაუმართავია ვიღაც მოსახლეობის დიდი ნაწილის შუქის გარეშე რჩება, გათბობის გარეშე რჩება და ასე შემდეგ. აქვე ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაზეც ალბათ ნაკლებად საუბრობენ, აქა
და დასავლურ პრესაში არის უკრაინის მთავარი სიუჟეტი, ეს არის ამ წუთისთვის აქილესის ქოს წარმოადგენს ეკონომიკა, ხო? Ანუ რეალურად ყველაზე ესეთი კონსერვატიული შეფასებებით მიმდინარე წელს უკრაინის ეკონომიკა შემცირდება 35-დან 40%-მდე ფარგლებში, სადღაც მთელი უკრაინული ექსპორტი ჩაკეტებია, ქვეყანა პრაქტიკულად მოწყვეტილია ზღვას და ექსპორტზე გადის ისეთ შეზღუდული რაოდენობით ეს მარცვლეული, ისიც ამ შეთანხმების პირობებში. Ამ პირობებში, როდესაც უკრაინა პრაქტიკულად ეს არც არის გასაკვირი, ხო, იმიტომ რომ უკრაინა შეიჭრა. Da, este economicul problem. Ar magazin sau pare că da, chiar Holod, tu cât îmi stui strom Ucraina le mai help pasi gădei ha doamne, tau ida naieri din superinflație. Ucraina este tuși cerde va da, chiar bine, cuți din 7 miliard dolar am de. Ubral macrofinansuri de achmare pe imi stui strom, este zâlis chmeva, este neagdogoba, cât zildes, este zâlis tavari problema, alba tehla Ucraina este tuși da, și asta zluaro, este tamate bitu. Putinis strategia, scola pertenită, voi ieși recunoscut. Economicul e dahmare, bispasi, da, s-a luat istus, un promet de gazar. Da, s-a curat, e putinis tu isari, e ha, isari, kider, ha, am avut sanatum, s-a curat, s-a putin zvola, pare că tu n-a avut nici noti strom, a irvelat, mantele, am trebuit să gandmo, bași, uarit, qua, eset, lis, a bolus, a. Șemajam, მიმართვარ, იმიტომ რომ მართლა სათქმელი არაფერი აქვს დღეს რუსული ტელევიზიების და პროპაგანდას გადასული არის იმით კბობაზე თუ როგორ იტანჯებიან უშუქოთ და გათბობის გარეშე დარჩენილი უკრაინელები. ხო, და რაღაცა ბახმუტი. ეს არნიშნავს იმას, რომ თქვათ რაღაცა უკრაინელები ან შეწყვეტენ ბრძოლას ან შემდეგ უბრალოდ ეს ჩანს, ანუ იმის თქვა მინდოდა, რომ რეალურად უკრაინელებს მართლაც სტრატეგიული თვალსაზრისით დრო მათ მხარეზე შესაძლოა მუშაობდეს და ხედავთ რომ მათ აქვთ თქვათ ეს ინიციატივა ბრძოლის ველზე და არაპირებენ ამ ინიციატივის დათმობას, თუმცა ყველაფერს აქვს თქვათ რაღაცა თანდების სირთულეები და ამ სირთულეებთან განკლავება არ იქნება მარტივი არასაკურველია, მაგრამ როგორც ჩანს ეს კონსენსუსი ძალიან მყარი. კი, ეს კონსენსუსი არის ძალიან მყარი და ყველაფერში გამოიხატება ადა განწყობაშიც რომ გავიყინე ნებით, მაგრამ რუსეთს ვიქნებით თავისუფლები რუსეთისგან. ამასში ჯერჯერობით საერთოდ არ შეუტანია ამ ყველაფერს ბზარი უკრაინელების განწყობაში და ერთი მოკლე კითხვა და შემდეგ უკვე ჯაბადებდარიან ჩავრთავთ და დავიწყებთ მასთან საუბარს იმ მეცხრე პაკეტით, რომელიც სანქციების, რომელიც ახლა რომელსაც ახლა აწესებს ევროკავშირი, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს სანქციები რუსეთის ეკონომიკაზე ზეწოლის მოსახდენად და რას მოქმედ სამს დამატებით. მაგრამ მანამდე მინდა კითხო ზურა, რამ თუ თქვათ ბელარუსმა დაიწყო შეტევა, აქვს თუ არა იარაღი იმისათვის, სტრატეგიული იარაღი უკრაინას იმისათვის, რომ მან ანუ ბელარუსის ტერიტორიაზე განახორციელოს თვითონ საჰაერო თავდასხმები, სარაკეტო თავდასხმები? რა თქმა უნდა, აქვს. ეს აღარ არის 24 თებერვალი და უკრაინა შეუძლია პრევენციული დარტყმებს მიაყენოს, მათ შორის ჯერ წაუყენოს ასე ვთქვათ პირობები, რომ ვთქვათ მოახდინოს ჯარის გაყვანა საზღვრის სიახლოვიდან და თუ არ მოხდა გაყვანა, მაშინ პრევენციულად დაარტყას. აქ ბელარუსში განსხვავებით რუსეთისგან არ არის ასე ვთქვათ დასავლური შეზღუდვები, რომ აი მის ტერიტორიაზე არ მიიტანო შეტევა და ასე შემდეგ. და თუ ასეთი რამ შეიძლება მოხდეს, უკრაინას აქვს ეს საშუალებები, არავისთვის საიდუმლოს არ წარმოადგენს, რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ამიტომ ცოტა უნდა დაფიქრდეს და დაფიქროს. ცოტა ფიქრობს უკვე 10 თვე ფიქრობს და სწორედაც ეშინია, რისაც ეშინია, იმიტომ რომ არავის არ სურს, რომ საერთაშორისო სასამართლოს წინაშე წარდგეს პუტინთან ერთად და იმასთან ერთად. არა, პასუხისგებლობა მოუწევს, მაგრამ ხო, პასუხისგებლობის სიმძიმეს. ხო, ანუ მარიოპოლის ტერიტორიაზე თუ შეიქმნება სასამართლო, ხო არის ჯელობა და ისა და თუ ჩაიყვანეს რუსული მხარე იქ, ხო, ნუ ამ შემთხვევაში ლუკაშენკოს აქვს შანსი, რომ დაუძრეს ამ სასამართლოს, მაგრამ თუ უშუალოდ ჩაერთო და სისხლი დაღვარა, ხო, მაშინ რა თქმა უნდა ის მიუჯდება გვერდით კრემლის, კი ბატონო, ასე ვთქვათ, ლიდერებს და ამის გაკეთება არავის არ სურს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა.
მადლობა, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ მუქარა ფსიქოლოგიური ზემოქმედების მიზნით, თუმცა იმდენად მომწყდეულია პუტინი ამ ჩიხში, რომ შესაძლოა არაფერზე არ დაიხიოს უკან და სრულიად მისთვის წამგებიან ასეთ პროვოკაციულ ავანტურაზეც წავიდეს. და ისევ ხელმეორე შეუტიას კიევს. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მანამდე კი ახლა ჩავრთავთ ვენიდან ევროპის მოამბის რედაქტორს ჯაბა დებდარიანს. ჯაბა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჯაბა, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმ კორუფციულ სკანდალზე, რომელიც ევროპარლამენტში მოხდა და თუ რას ნიშნავს ეს და იმაზე, თუ როგორ იყენებს საქართველოს ხელისუფლება ამას ევროპარლამენტის წინააღმდეგ, რომ თუ მთელი ევროპული პარლამენტი არის კორუმპირებული და ამატა ისიც კობახიძემ რო არიან გაუნათლებლებიც და დაბალი ინტელექტის მქონე დეპუტატები დაკომპლექტებული. თუმცა მანამდე ორიოდე სიტყვით, რადგან უკრაინაზე და რუსეთზე ვსაუბრობთ, თქვათ იმ მეცხრე პაკეტზე სანქციების, რომელზეც ახლა მუშაობს ევროკავშირი, რას მოგცეს დამატებით ეს სანქციები რუსეთზე ზეწოლის კუთხით? მეცხრე პაკეტის ძირითადი ამოცანა ეს არის, რომ განავრცოს და გაღრმავოს ის წინა სანქციები, რომლებიც იყო დაწესებული. საერთოდ ახლა საუბარი მიდის იმაზე, რომ გარკვეულწილად იმ საზღვრები გაფართოვდეს ნელ-ნელა, რომლითაც რუსეთის სანქცირება ხდება და კონკრეტული პირების სანქცირება ხდება. ჯერჯერობით ეს მოლაპარაკებები მიმდინარეობს, კონკრეტიკაზე იმედია ჩამოყალიბდებიან, მაგრამ მე ვთვლი პირადად, რომ წინა პაკეტის შეთანხმება იმის შესახებ, რომ რუსულ ნავთობზე დაწესებული იყო ფაზის მაქსიმუმი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო და მას განხორციელება და დასრულება ჭირდება. კი ბატონო, მოდით ახლა ველაპარაკოთ იმ სკანდალზე, რომელიც ევროპარლამენტში მოხდა, როდესაც 4 პირი დააკავა ბელგიის პოლიცია, მათ შორის ერთი იყო საბერძნეთის სოციალისტური პარტიის წევრი ევა კაილი, რომელიც ასევე იყო ევროპარლამენტის ვიცესპიკერი და მამამისის ხელში აღმოაჩინეს, ასე ვთქვათ, ფულიცავზე ჩემოდანი, როგორც ეს რაღაცა ასეთ განგსტერულ ფილმებშია. და გარკვეულწილად ეს იყო რეპუტაციული დარტყმა, რასაკვირველია ევროპარლამენტისთვის. ფაქტობრივად ეს კატართან დაკავშირებული ამბებია. მოგვიყვევი უფრო მნიშვნელოვანი დეტალები ამ საქმესთან დაკავშირებით და რაც თავარია, რა არის აქ უფრო მნიშვნელოვანი, ამ ამბის გამოვლენა თუ ის ბრძოლა, რომელიც ეხლა ევროსტრუქტურებში დაიწყო კორუფციის წინ ამდაგ, რომელიც როგორც ჩანს იყო საკმაოდ მძლავრი. კი, საკმაოდ მნიშვნელოვანი ამბავია. ევა კაილი ძალიან ცნობადი ფიგურა იყო ევროპარლამენტში, თუ შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ ევროპარლამენტში არსებობენ ცნობადი ფიგურები. და ზუსტად ამაშია ერთ-ერთი პრობლემა. ევროპარლამენტი იმის და მიუხედავად, რომ მას ევროპის მოქალაქეები პირდაპირ არჩევნებით ირჩევენ, რჩება გარკვეულწილად უცნობ ორგანიზაციად ბევრი ევროპელისთვის. სწორედ ამიტომ, როცა ხდება ასეთი კორუფციული სკანდალი, ის ყველა ეს პირველ გვერდებს იკავებს. მაშინ როცა ბუნებრივია კორუფციული სკანდალები ხდება სხვა ქვეყნებშიც და არც ერთი ქვეყნის პოლიტიკური სტრუქტურა ამისგან დაზღვეული არ არის, თავარი ისაა, როგორ უმკლავდება ამ სკანდალებს ესა თუ ის ქვეყანა თუ ესა თუ ის ინსტიტუტი. ჩვენ მოვისმინეთ ევროპარლამენტის პრეზიდენტის მეცოლას ძალიან მკაცრი და სერიოზული გამოსვლა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ქალაქსო უცელზე იყო საუბარი, საფუძვლიანად შეფერტყავს და უზრუნველყოფთ იმას, რომ როგორც პარლამენტარები, ასე საპარლამენტო შტატის წარმომადგენლები მაქსიმალურად იყვნენ შემოწმებული იმისთვის, რომ მათ არ ქონდეთ ორმაგი ინტერესები და არ იყვნენ გარეული კორუფციულ გარიგებებში. და ის შეეხო ასევე ლობისტურ ორგანიზაციებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებსაც აქვს წვდომა ევროპარლამენტში.
Ერთი წუთით რომ დაუბრუნდეთ ამ საქმის დეტალებს, მართალია კალბატონი კაილი აქ ყველაზე უფრო ხშირად ჩანს, მაგრამ სიმძიმის ცენტრი სხვაგანა. ამ სკანდალის სიმძიმის ცენტრი არის კალბატონი კაილის პარტნიორი ფრანჩესკო ჯორჯი, რომელიც იყო ორი ყოფილი ევროპარლამენტარის პირადი მდივანი და ასისტენტი. Ეს ორივე ყოფილი ევროპარლამენტარი იტალიელი გახლავთ, მათგან ერთ-ერთი ბატონი პანცერი არის თანადამფუძნებელი არასამთავრობო ორგანიზაციისა, რომელსაც ირონიულად ჰქვია „ვებრძოლა დაუსჯელობას“. და ის ძირითადად კანონის წინაშე დაუსჯელობის წინააღმდეგ იბრძოდა, განსაკუთრებით სამხედრო დანაშაულების და მსგავსი საკითხების გამო. Სწორედ ბატონი პანცერის და ბატონი ჯორჯის გამოისობით, როგორც ჩანს, შეიქმნა გასასვლელი წყარო, რომელთაც კატარი ცდილობდა გავლენის მოხდენას ევროპარლამენტის პოლიტიკაზე. მაგრამ ამ დღეებში, გუშინდა დღეს, უკვე ვრცელდება ინფორმაცია, რომ შეიძლება მთავარი ფიგურანტი, ასე ვთქვათ, ამ საქმისა იყოს არა კატარი, არამედ მაროკო, რომელთანაც ორივე ამ ადამიანს, ბატონ ჯორჯის და ბატონ პანცერის, ჰქონდათ საკმაოდ მჭიდრო კავშირები. რატომ არის აქ შემთხვევაში მაროკო უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე კატარი? კატარი რას ცდილობდა? ყოველ შემთხვევაში რაზეა ეჭვი? კატარი ცდილობდა, რომ ჩამოეშორებინა ამ ევროკომისიის ეჭვები იმის შესახებ, რომ ხდებოდა მშრომელთა უფლებების ძალიან ბოროტი და წინასწარ განზრახული დარღვევა კატარის სამეფოში, და ასევე ცდილობდა ლობირება გაეწია კატართან უვიზო რეჟიმის შემოღებისთვის. კი. რაც შეეხება მაროკოს, როგორც ჩანს, მაროკოს ინტერესები უფრო ღრმად მიდიოდა და მათი ერთ-ერთი ამოცანა იყო იმ ადამიანებზე ინფორმაციის მოპოვება, რომელიც ისლამურ ტერორისტთან იყვნენ ეჭვმიტანილი, და ამ ინფორმაციის დაცისას ისინი ცდილობდნენ არა მხოლოდ ევროპარლამენტიდან, არამედ მაგალითად საფრანგეთიდანაც. ანუ ეს სკანდალი სულ უფრო დიდ მასშტაბებს იღებს. კი, ჯაბა, პირადად მე ამ სკანდალის გამომზეურება უფრო გამიკვირდა და იმედი მომცა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გვახსოვს კი არა, ვხედავდით თელი ამ წლების განმავლობაში, გამოძიებები არ ყოფილა, მაგრამ თავი დავანებოდ ახლა კატარს და მაროკოს, რუსეთის გავლენებს, არა მარტო ევროსტრუქტურებზე, არამედ კონკრეტულად გავლენიანი და ყველაზე ესეთი დიდი ქვეყნების პოლიტიკოსებზე, ამისი ასე ვთქვათ გახსნა, ასეთი კორუფციული გარიგებების სეზონი შროდერმა, როდესაც ის დაუკავშირდა რუსეთის ხელისუფლებას ძალიან მჭიდროდ, შემდეგ სადაც ახარბეთ ავსტრიაში მაგ ქვეყნის ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრიც, ყოფილი მინისტრიც მგზას დაადგა, ასევე ზოგიერთი ფრანგი პოლიტიკოსი. ძალიან ცხადი იყო უკრაინის ომამდე, რომ ევროპული გარემოს ამ რაღაცა ლეთარგიულ მდგომარეობაში ძალიან დიდი როლი შეასრულა, სწორედ ამ კორუფციამ და მორალურმა გახრწნამ, რუსულმა ფულმა, ეხა რუსული ფული მაინტერესებს უფრო მეტად, იყო რაღაცა შეღწეული ყველგან, მათ შორის სტრუქტურებში, კერძო პოლიტიკოსებში, არასამთავრობო ორგანიზაციებში, ლობისტურ ორგანიზაციებში და ასე შემდეგ. და ამ თემის მიმართ დამოკიდებულება რამდენად შეიცვალა უკვე უკრაინის შემდეგ, უკრაინის ომის შემდეგ, რამდენად გამოფხიზლდნენ როგორც ევროსტრუქტურის წარმომადგენელი, ისე ცალკეული ქვეყნების პოლიტიკოსები. კი, მართალი ხართ, კორუფციის პრობლემა პოლიტიკაში მუდმივად არსებობს, ევროპულ სტრუქტურებში მთლიანად მუშაობს სადღაც 60,000-მდე კაცი, მარტო ევროპარლამენტში მუშაობს 10,000 ადამიანი, ყველა 751 დეპუტატი, მათი ასისტენტები და ასე შემდეგ. ანუ ამდენ ხალხში რომ რამდენიმე კორუმპირებული იქნება, ამის შესახებ ალბათ ლაპარაკი არ არის საჭირო. მართალს ამბობთ იმას, რომ ევროპამ და ევროპელმა პოლიტიკოსებმა იგზნეს, რომ ისინი შეტევის წინაშე არიან, რომ არსებობს არამხოლოდ რაღაც კორუფციული გარიგები, რომელთაც ვიღაც ცდილობს უკეთესი პირობები მიიღოს, არამედ რეალურად ომი მიმდინარეობს ევროპის წინააღმდეგ, და მაშინ, როცა ამ ომის სათავეში და წინახაზზე რუსეთია,
agretul Arsebops, seriozul Ișpot, poate mișe să avem scoacvernebi, didari cvernebi, pulistomrebi, ahtenen, iset gavlina, somosa ce uzlie de azianus europei smovoa. Sore damit om, am concretul scandal, mohua, evradu pro seriozul, da, hrma reacția, vidre, este ce izleva, acam de ftevoda. Tu ce ne dau acolo, da, asta s-a spus, da, acel smagalitate de Eurocomisia, clienat gazat ca corupțiul scandalizgam. Dres rațhdeba a SAS Alba Darda Suldeva, am scandals Mohova Teli Rigi Zomevi, Romlitat Veuradu Pro Sheizgudeva, da Shevitrovdeva, im Adamianevis, da organizație Bistre, Romlitat Doma Ekhnevat Europol Institutarze. Da, Machoris Europarlament. Mi arminda este moptat, tu ai nascenet, sa ca tu stai cu scuidam, da, ma sunt critica Europarlament, ismi e mimart, da, unde au tparom. Cifri zustat igive prazebi gajera Ungretis prezidentma Viktor Orbanma. Zustat, zustat mzgavsi saubrebi iqo mis mkhridanats. Ar unda moxtes ise rom korupciuli skandali iktses evropuli institutebis shesustebis zinapirobat. Pirikit is rom xteba korupciuli skandali nishnavs rom am institutebs meti quradgeba ekceva da isinits upro met quradgebas aktseven. Sakutar, Ketil Sindisi, Rebasta, Usaftoibas. Gamočteba, Uahloes, Tuepši, Dakvirepši, Ramdenat, Šiasuleps, Kalbatoni Metsula, Tavis Danapireps, Ratsukvets Hadija, Aris Isrom, Rodesac, Europis Liderebi Šafne, Namastine, Tandrajevši, Ertmanec, da, Saubis Temebi, da, Opeli, Obunebrivia, energeticul usaftoiba, rusetis probleme, bida se șendec, miuha da vadam isa, erta dertic it para, sa tmat usfam, jurnaliste bi, imastin, manam sa namisim, ševidodnen, stomata darbaši, ukafši de vuda corupțiu scandal. Da jurnaliste bi, obianom, ta vadam še podraze, corupțiu scandal, se taitu eterti centraluri adgilis, sora dimitom, rom, europeli politico serbi, istini visat upream, șentovaši, armasulebeli, zala upleba, istini argat Bian, Rom, Europul Institutabis Prestigis Shelahua, Dres, Argia, Rusetsa, mi s-a făcut cuvânt, s-a mutat Arsut, Argia, Europisat. Amitom, Melfirom, reacția e cineva zalem gaz. Ho, tumca Georgiorobit, Sakartveloshi, ჩვენ უნდა გაუმკლავდეთ ამ პროპაგანდას, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მოდის ძალიან როგორც მედიის პროპაგანდისტული მედიის მხრიდან, ასევე ცალკეული წარმომადგენლების მიმართ მხრიდან ხელისუფლების, რომლებიც ამბობენ, რომ აი ხო ხედავთ როგორი კორუფციულია და შესაბამისად რეზოლუცია, რომელიც საქართველოზე იღა მიღებული და ძალიან მკაცრია, ამ რეზოლუციას რა ფასი აქვს ასეთ კორუმპირებულ ორგანოში. აი ამას რას უპასუხებდით? Ხო, მე მგონი ჩვენს პოლიტიკაშიც და ზოგადად უნდა თქვა ყოფილ საუბარშიც ჩვევია ხოლმე გადაჭარბება, ხო? ყველაფერი ერთმანეთთან ესე დაკავშირებული არ არის. არ უნდა უარყოთ, რა თქმა უნდა, ისიც შეცდომა იქნება ვთქვათ, რომ კორუფციის პრობლემა ევროპულ ინსტიტუტებში არ არსებობს. Unebrivia is arsebus. Titeul acest problem asta, romelic, mahasiatebelia politicului sistemisa, tavarik it cu arsebus, ramdenat ebrizuis sistema, ramdenat zada is rom agiaros, da ca un cloud de sam problemas, dar is arsebus problema tu ara. Is rom ce un argagvelgo, Europarlament ce am probleme, și asta avea bevra dupro uaresi iknevuda, vidre is rom guesmis. Aserom, mengoni, ala perie tvenci arunda uriot, arsebops corupțiului scandali, arsebops Europarlamentis, concretul legat de tot leu, bine, am organul Kenji Uhara, da, Miho, Isrom arsebops corupțiului scandali, al ruar ops, validul robas, scoagă de tot leu, bine, romul sats Europarlamenti, ira, ce se numește ad gamartive, pa, vei dar, mi s-a spus. Mi tu Roma, es berzeni deputati, Eva Kaili Robelica, tavare figuranti gahta, am ambis საერთოდ არ ყოფილა ჩართული საქართველოს ადმინისტრაციებში და პირველად გავიგეთ მისი ჩვენ ქართველებმა პირველად გავიგეთ მისი არსებობის შესახებ, იმიტომ რომ საერთოდ არ იყო შემხებლობაში ქართულ თემასთან და როგორც ჩანს უფრო კატარის თემებით იყო დაკავებული. კი, ჩვენ ხო,
Mengon chem qoladgeba imas unda mivaktsiot am skandalshi rom is adamianebi romlebits gakhveuli amoshten am skandalshi ziritadat modian iseti kvaqnebidan da iseti kvaqnebis deputatebi arian sadats korrupsias shedarebis mobiara deprobian da chventvis es gakvetili unda igos. Ke batono kho erti aris italieli erti aris berdzeni da uri organizatsiis tsarmadgeneli ar vitsi isenis italielebi a o sami italieni da erti berdzeni sheguzle ase damakhasiatot am skandalshi skandalis figurantebi jaba zalen didi matloba rom iqavi chventan ertat da chven ekha reklamaze gaval da reklamis shemdeg qveloze mishnolovan temaze visaobreb da hagi sasamartlos gadaqvetilebaze romemat mtlianat gaamartla sakartvelo da tkva rom artserti iskmedeba romelits sakartvelos sakhmtsipom chaidina ar sheizleba ikda shefasebuli omis danashau რომელიც არის თავისთავად დიდი გამარჯვება ჩვენთვის, დიდი მორალური უპირატესობის განცდა და ასევე დიდი დარტყმა, თუ ამას სწორად გამოვიყენებთ, ოცნების პროპაგანდისტების და ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ, რომლებიც მთელი ამ ხნის განმავლობაში აცხადებდნენ, რომ ომი საქართველომ დაიწყო.